თანამედროვე სამყაროში სასესხო ურთიერთობები ცხოვრების ნაწილად იქცა. Თუ რა უნდა ვიცოდეთ თანხის გასესხებისას და სესხებისას, რომ არ დავრჩეთ დაზარალებულები, აღნიშნულ საკითხზე ისაუბრებს გიორგი ოთარაშვილის იურიდიული კომპანიის ადვოკატი ანრი გუგეშაშვილი. თქვენ უყურებთ გადაცემას სამართლებრივი სივრცე, მე კი მისი წამყვანი და ავტორი ანი გემაზაშვილი ვარ. მოგესალმებით ბატონო ანრი. Კიდევ ერთხელ ჩვენთან სტუდიაში იმყოფებით და კიდევ ერთხელ გიხდით მადლობას რომ გამონახეთ დრო. Და დღევანდელ გადაცემაში შევეხებით სესხებს და პირველ რიგში მაინტერესებს რა უნდა იქნეს დაცული თანხის გასესხებისას. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელსა, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. კი ბატონო, გამსესხებელი ყოველთვის დგას იმისას შროების საფრთხის ქვეშ, რომ აღნიშნული გამსესხებული თანხა უკან ვეღარ დაიბრუნოს, ხო? ამისათვის კანონმდებლობა გვთავაზობს დაცვის მექანიზმებს, ეგრეთ წოდებულს, რომელიც იცავს მას, რომ თავის თანხა უკან დაიბრუნოს. პირველ რიგში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სასესხო ურთიერთობისას ხელშეკრულების ფორმას. ზეპირად დადებული სესხის ხელშეკრულება იმას, რომ ნამდვილად გაასესხა თანხა, რაოდენობის თანხა გაასესხა და ასე შემდეგ. თუ კი თქვენი მხრიდან არ იქნება აღიარება, მეორე მხარის მიმართ არ იქნება აღიარება, ამ შემთხვევაში ძალიან რთულია ამის დამტკიცება, თუ კი მით უმეტეს თუ თანხის გადაცემა ხელზე მოხდა და არა დაუშვათ საბანკო გადარიცხვით. საბანკო გადარიცხვის შემთხვევაშიც ესეც კი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ მე დავამტკიცო თქვენ ნამდვილად გადმოგვეცით თანხა. აუცილებელია ჩანდეს დოკუმენტურად, რომ თქვენ იკისრეთ აი ამ თანხის უკან დაბრუნება. ანუ მიზნობრიობა უნდა იყოს გამოკვეთილი. შესაბამისად, პირველ რიგში მე ვურჩევ ყველას, რომ გაფორმდეს წერილობით, სადაც ნათლად შეიწერება ხელშეკრულების შედგენისას მხარეები, თანხის ოდენობა, ის მიღებული აქვს თუ არა აღნიშნული თანხა უკვე მსესხებელს, ვადები, თუ რა ვადაში უნდა დაგიბრუნოთ და ასე შემდეგ. ეს წერილობით თუ ხდება დამტკიცებული ნოტარიუსის მიერ, ან თუ უბრალოდ ხელმოწერის საფუძველზე ისეც რომ განგვიგებს? არსებობს, კი, შესაძლებელია ორი ფორმით ამის გაკეთება, უბრალოდ შეუძლებელია ხელშეკრულება ამობეჭდილი სახით და მხარეთა მიერ ხელმოწერილი, რომელსაც რა თქმა უნდა შეუძლებელი ძალა აქვს, შეგიძლიათ წარადგინოთ შემდგომ სასამართლოში მაგალითად უფლების დაცვისას. თუმცა უფრო უკეთესი იქნება თუ კი ნოტარიულად დაადასტურებთ და ამტკიცებთ ამ ხელშეკრულების შინაარსს. ვინაიდან ამ შემთხვევაში თუ დავა წარმოიშვა, თქვენ აცდებით სასამართლოს გზას და არ მოგიწევთ სასამართლოს მიერ ლოდინი იმისა, თუ სასამართლო როდის გამოსცემს თქვენს საკითხებს გადაწყვეტილებას, შეგიძლიათ მიმართოთ ამ შემთხვევაში ნოტარიუსს, ნოტარიუსი გასცემს აღსრულებო ფურცელს. რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ კი დაირგო თქვენ უფლება და არ მიიღეთ ეს თანხადროულად და ამ საახსრულებო ფურცლით შემდგომ შესაბამის ორგანოში უნდა წავიდეს პიროვნება, საახსრულებო ბიუროში და უკვე დაიწყება საახსრულებო საქმე. ამით თელს სასამართლო პროცესს ჩვენ გვერდს ავუვლით. თუმცა ხშირად თავს იკავებენ ხოლმე ნოტარიუსთან მისვლისგან თანხის გამო, ვინაიდან იქ მოსაკრებელია. ხო, იქ მოსაკრებელია ნოტარიუსთან გადასახდელი, რომელიც პროცენტულად დგინდება, მაგალითად 500,000 ლარამდე დადებული ხელშეკრულება სხვა პროცენტი აქვს, მილიონი ლარი და მილიონი ზემოთ კიდე სხვა პროცენტი აქვს, თორემ გარკვეულ ფინანსებთან არის დაკავშირებული. შემდგომ ნოტარიულად ამოწყობილ ხელშეკრულებას საფუძველზე. კი ბატონო, აი ამ თანხების გამო ხშირად თავს იკავებენ, თუმცა მეორე ორმაგი უჯდებათ და რა თქმა უნდა დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, დროშიც ძალიან იწელება ეს პროცესები. გარდა ხელშეკრულების ფორმისა, დაცვის სხვადასხვა მექანიზმებს გვთავაზობს კანონმდებლობა. მაგალითად, დიდი თანხის გაცემა, როგორც წესი, ხდება უზრუნველყოფის საშუალებით. შესაბამისად, შესაძლოა გაფორმდეს დამატებითი იპოთეკის ხელშეკრულება მოძრავქონებაზე, ან გირავნობის ხელშეკრულება მოძრავქონებაზე, რომელიც იქნება უზრუნველყოფის საშუალება. შესაბამისად, თუ თქვენ არ დამიბრუნებთ ჩემს მიერ თქვენ დამიმოცემ გასესხებულ თანხას, შემდგომში მე საშუალება მექნება, რომ აი ამ დაგირავებული თუ იპოთეკაში ჩადებული ქონების რეალიზაციით
მე მივიღო კუთვნილი თანხა. ამას ქვია უზრუნველყოფის მექანიზმები. ასევე მაგალითად შესაძლოა თუ კი მიხვდით რომ ხდებით რომ ფინანსური მდგომარეობა მსესხებლისა არ არის იმდენად მყარი რომ თქვათ შემდგომ შეიძლება გაუარესდეს და ვეღარ დაგიბრუნოთ აღნიშნული თანხა, შესაძლებელია რომ მოითხოვოთ ვინმე სოლიდარული თავდების ჩაყელება ურთიერთობაში. მესამე პირზეა საუბარი, რომელიც გააფორმოს ხელშეკრულებას თქვენთან. ისიც ასევე ხელს მოაწერს და ითქვის, რომ იმ შემთხვევაში თუ კი ძირითადი მოვალე ვერ დაფარავს თანხას, ასე ვთქვათ, იკისებს ვალდებულებას, რომ მან დაფაროს თავდებმა პირმა. არსებობს სოლიდარული თავდები, რომელიც განსხვავდება ჩვეულებრივი თავდებისგან, ანუ ჩვეულებრივი თავდებობის დროს მე ჯერ ყველანაირად უნდა ვეცადო, რომ ამოვიღო თანხა ძირითადი მოვალისაგან, მხოლოდ ამის შემდგომ აქვს იმის უფლება, რომ მივმართო სოლიდარულ თავდებს მოთხოვნით, ხოლო ჩვეულებრივ თავდებს მოთხოვნით, ხოლო სოლიდარული თავდებობისას შემიძლია ერთდროულად მოვთხოვო მათ თანხის უკან დაბრუნება. ისე პრაქტიკაში რამდენად ხშირია ამ საკითხზე პრობლემები და ანუ რა სახის უფრო ვერ ამოაქვთ თანხა თუ ძირითადად რა პრობლემები არის? კი, სხვადასხვა სახის პრობლემები არის. სხვადასხვა ალბათ იმან პროცენტულად იკლო ზეპირატადებულმა ხელშეკრულებებმა, იმიტომ რომ მიხვდნენ, ანუ უფრო ასე ვთქვათ, ну это не какие-то ситуации, это самокидабули ადამიანის და სწორედ უფრო არამართულებს შესაბამისად. და პირიხო შეკულების და ძირითადად აქედან გამომდინარეობს ხოლმე. ანუ როგორც სახელშეკრულებო ურთიერთობები ნებისთავის უფლებით გამოირჩევა, ხო, და აგებულია შეთანხმებაზე, ასე ვთქვათ, ხო, გარიგებაზე. შესაბამისად თუ კი ანუ ეს სურვილზეც არის, ხო, გარკვეულწილად დამოკიდებული, მაგრამ იმისათვის რომ უფრო მეტად იყოთ მტკიცეთ თქვენ უფლებაში და უფრო მეტად გქონდეთ დაცვის ბერკეტები, ამისათვის სწორედ არსებობს ის, რომ ხელშეკრულება დაიდოს წერილობით, მიმართოთ ნოტარიოს მისასამტკიცებლად, რომ არ იდოთ თავის სასამართლოს, ასევე გამოიყენოთ უზრუნველყოფის საშუალებები და მაგალითად სოლიდარული თავდები ჩართოთ ამ სამართლებრივ ურთიერთობაში. ეს უფრო მეტად უზრუნველყოფს იმას, რომ თქვენ დაიბრუნოთ თქვენი თანხა კუთვნილი თანხა და არჩევთ. თქვენი საუბნა გამომდინარე მოსახლეობას ურჩევ, რომ არ გაასესხოთ თანხა ზეპირსიტყვიერად და იქნებით დაზღვეულები. დიახ, რა თქმა უნდა, თუმცა კონკრეტულ შემთხვევაში საჭიროებს კონკრეტულ კონსულტაციებს ადვოკატთან და ურჩევ ყველას, რომ პრობლემის შექმნამდე მიმართონ ხოლმე ადვოკატებს და იურისტებს და არა პრობლემის შექმნის შემდეგ, უფრო ეფექტური იქნება. უფრო მარტივად გადაწყდება. ძირითადად, როცა პრობლემა წარმოიშვება, მაშინ მოდია ხოლმე ჩვენთან და პრევენციისთვის კარგი იქნება თუ მან სანამ ურთიერთობას და გააფორმებენ რაიმე სახისას, მანამდე მიმართონ ადვოკატს. ბატონო ანრი, ამ შემთხვევაში რაიმე სახის ჯარიმა თუ წესდება ესეთი დადებული ხელშეკრულების საფუძველზე? ანუ თუ კი არ დააბრუნებს მსესხებელი თანხას. არ დააბრუნებს. ბატონო, კი, კანონმდებლობა ითვალისწინებს ამ შემთხვევაში პირგასამტეხლოს დაწესებას. ეს აუცილებლად უნდა იყოს წერილობით, უნდა იყოს ხელშეკრულებაში ჩადებული და მხარეთა მიერ დადასტურებული, რაც გულისხმობს, რომ პირგასამტეხლო ან ვადასთან არის მიბმული, ხო, თუ კი გადამიცილებთ იმ ვადას, ავადაში ცესხი უნდა დაგეფარათ და თანხა დაგიბრუნებინათ. შესაძლოა დაწესდეს, რომ ყოველ გადაგადაცილებულ დღეზე მე უფლება წარმომეშვას თქვენ დაგაკისოთ რაიმე სახის ჯარიმა, მაგალითად გასესხებული თანხის 0.05%, ან 0.5%. ანუ ამ პირგასამტეხლოს დაწესებისას სასურველია, რომ გონივრული იყოს ეს თანხის ოდენობა, არ უნდა ძალიან არ უნდა აჭარბებდეს ძირითად თანხას, ან პროპორციული უნდა იყოს. წინაურ შემთხვევაში სასამართლო არის აღჭურვილი იმ უფლებით, რომ შეამციროს ეს პირგასამტეხლო. ვადებზე კი ვისაუბრეთ წინა გადაცემებში და უკვე. კი ბატონო, და ანუ პირგასამტეხლო ძალიან კარგი ბერკეტია. ერთის მხრივ პრევენციული, რომ მსესხებელს, ასე ვთქვათ, იმის სურვილს უკვე ითებს, ან უკროს, რომ იმ ვადაში არ მოხდეთ თანხა, იმიტომ რომ იცის, რომ დაჯარიმდება, ასე ვთქვათ, და ნუ მეორე მხრივ რეპრესიული ცნო იმისთვის, რომ თქვენ დაგერღვათ ეს უფლება და თავის დროზე ვერ მიიღეთ ეს თანხა, ასე ვთქვათ, სადამშელო ხასიათიც აქვს.
Kaskebe, დიდი მადლობა. Მნიშვნელოვანი ინფორმაცია მოგაწოდეთ კიდევ ერთხელ. Თქვენ უყურებთ გადაცემას სამართლებრივი სივრცე მომავალ შეხვედრამდე.